მე თავიდან დავიწყებ, როგორ მოხდა ეს ამბავი. დილას, რავი, ახალი გათენებული იქნებოდა ალბათ, სროლის ხმა გაგვიყვიდა ყველა მთელი ოჯახი და გიორგი, თქვენც გკითხავთ, თქვენ რამდენ წელს იყავით მაშინ? მე მაშინ 12 წლის ვიყავი. 12. როგორც გითხარით, როგორც სხვები, ასევე მეც სროლის და ვერტმფრენების გრუხუნმა გაგვაღვიძა დილას ადრე. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ, რავი, ნორმალურად ჩაცმაც ვერ მოვასწარით. ბაბუა ევგენი აფრასიძე, რომელიც ჩემ გვერდზე საწოლზე იწვა, წამოდგა, რაღაცა მოიცვა და გამოვიდა გარეთ აივანზე. ხელება წეული და ყვიროდა, რომ სახლში ბავშვიც იყო, ბავშვები იყვნენ სახლში და სროლა შეეწყვიტათ. და ხელები იმის ნიშნად აწია, რომ ნებდებოდნენ. მაგრამ ამის მიუხედავად, ეს სროლა არ შეწყვეტილა, ბაბუას ერთი ტყვია მოხვდა, ძირს დავარდა, მეც ბაბუამ კი მითხრა, რომ არ გავყოლოდი, მაგრამ ინსტინქტურად გავყევი კარებამდე და იქიდან უყურებდი და როცა ბაბუა ძირს დავარდა, მე შემეშინდა უკვე და ისევ სახლში შევვარდი უკან. გოჩა და ომეხი გამოვარდნენ, დაჭრილი ბაბუა სახლში შემოიყვანეს რა. სახლში შემოყვანის შემდეგ იქ ბოდიში გიორგი მაპატიეთ, აივანზე გავიდა ბაბუა თუ რომელ ბაბუა აივანზე გავიდა, აივანზე გავიდა. სროლა საიდან იყო ამ დროს? ქვევიდან თუ ჰაერიდან? ამ დროს სროლა ჰაერიდანაც იყო, ქვევიდანაც, რავი, ყველა მხრიდან ტყვიები მოდიოდა რა. ყველა მხრიდან ისროდნენ აბსოლუტურად ყველა მხრიდან, ჭერიდანაც ჩამოდიოდა ტყვიები, ზევიდან, ქვევიდან, რავი, მთელი სახლი ალყაში ყავდათ მოქცეული და ყველა მიმართულებიდან ისროდნენ. და რას მინდა ხაზი გაუსვა, რომ არც ერთი გაფრთხილება სიტყვიერად არ ყოფილა, რომ სახლი გამოსულიყვნენ სახლიდან და დანებებულიყვნენ. რასაც მთელი სოფელი დაადასტურებს, რომ ეგეთი გაფრთხილება საერთოდ არ ყოფილა რა. დილას დაიწყო თუ არა ეგ სპეცოპერაცია, პირველივე წამებიდან სროლა დაიწყეს და ეს სროლა, რავი, არ შეწყვეტილა არც ერთი წამით, ალბათ ერთი საათის, ნუ, რამოდენიმე მომენტი იყო, როცა სროლის ინტენსიურობამ დაიკლო რა. და რავი, ერთი საათის მანძილზე მაინც დაახლოებით ეს სროლა არ შეწყვეტილა. და ამის შემდეგ, რაც ბაბუა შემოიყვანეს, აი იყო ერთი მომენტი, რომ სროლის სიხშირემ ცოტა დაიკლო და გოჩამ ხელი მომკიდა და მეზობელთან გადამიყვანა იქვე კარის მეზობელთან, რომ მე მაინც გადარჩენილიყავი. თვითონ კი შევიდა. რა გვარის იყო ეს მეზობელი, რო გითხრათ? აფრასიძეების ოჯახია გვერდზე, ჩვენი კარის მეზობლები არიან. დიახ. ამის შემდეგ გოჩა სახლში შევიდა, რომ დაჭრილი მამისთვის მიეხედა. ამის შემდეგ ისევ ინტენსიური სროლა დაიწყო, მე მეზობელთან ვიყავი. რავი, მახსოვს, ფეხსაცმელიც არ მეცვა და მეზობლებმა მომცეს მერე ეგ ფეხსაცმელი.